მოკლედ შეფასებო, ეხლა უნდა მოვამზადო ბლინები წყალზე. არასდროს არ მომიმზადებია და ეხლა მინდა რომ პირველი მცდელობა იქნება ეს და ნახოთ ერთი რა გამოვა. მოკლედ დაგჭირდება 3 ცალი კვერცხი. პატარა ერთი, ერთი. ის გადაასკი? ორი გაიწიება. 3. ასევე დაგჭირდება შაქარი. ერთი. ორი. 3. სუფრის კოლზი. მოკლედ ცოტა გავუკეთებ ეს. ზეთი. ზეთიც გვინდა 3 სუფრის კოლზი. 1 2 3. ისე ამოურებს. ეხა სოდა პლუს ძმარი. ერთი კოლზი სოდა. პლუს ძმარი. ახლა დავამატოთ წყალი. წყალი დავამატოთ ჯერ ნაწილი. ესე. დავამატოთ 2.5 3 ჭიქა, მაგრამ მე მაგ შედარებით პატარა ჭიქა, ამიტომ 3-ს დავამატებ. 1 2 3 არა 3-ზე. ფილი. და ამოურიეთ. ასე. და დავასხათ დანარჩენი ფერი წყალი. ანუ 1 ლიტრი. არა, ძალიან თხელია, სამშვიდა უნდა. ეს უმაღლესია? აჰა. ისი ხო ეს. ო, ის რა აღიყოფი. ესე იგი, ფილი ყოფილა, მაგრამ ეს გემოდის. ხა ბრინებში ფქვილიც თუ არ გაქვს უკვე? ფილი და ვერს. იმ დღეს რო დავამთავრე. გათავდა ბლინები, ფანიკე, მარტო რამდენი ჭამიო? 1-იო. ისა ისინი? ხო, მინდაო და ამ წიგე გაკეთება ღამე. ხო და ფქვილი არა ყოფილა. ისინი ჭამა მე რო გააკეთე? ცოტა. ისე ამასაც უყარს ფილი. ჭამს. კითხრათ. ახლა
ვნახოთ, ვნახოთ რა გამოვა აქედან. ამოვიღოთ ლაპატაჩკა. დაწერთ კომენტარებში თუ აკეთებთ ხოლმე ბლინებს და თუ კი რამე ხშირად აკეთებთ ხოლმე. ნასრედები უჩდება. როგორც ხედავთ. რბილია. ნასურეტები ახ უბრალოდ უფრო პატარა. თორე სხვა მხრივ რავი, მშვენიერია და ნინი არასდროს არ დაწითლდეს კარგად. ცოცხალი გამოყვანილი. მოდი, მოდი. სიტკბოში. მოდი, მოდი. მე თუ რა თქმა უნდა. ბლინი. გეგა, გეგა. სამარხოთ არ გამოდგება. უნდა კვერცხი აქვს, მაგრამ ხა კვერცხიც რო არ კონდეს ბლინებს უკვე რა გამოიყვანს არ ვიცი. თუმცა მაგისაც შეიძლება. მაგრამ სიფონფული აღარ იქნება და იქნება აი ლავაშივით რა, სამხური ლავაშივი. შაურმებისთვის რაღაცებს. ეს ეგეც ნაცადო. ძალიან მაინტერესებს. ჩემო ძირფასებო ბლინები წყალზე. მე მგონი ღირს მომზადება. ძალიან მარტივია. ძალიან. გემრიელად მიირთვით.